მიმდინარე პროცესების გავლენა ეკონომიკასა და ბიზნესზე, ლარისა კურსის გაუფასურება ტურიზმის პერსპექტივები ზაფხულის სეზონზე. ამ თემებზე ბიზნეს ინსაიდერ ჯორჯიას დამფუძნებელმა პრესკონფერენცია გამართა. გიორგი აბაშიშვილის განცხადებით, ლარის კურსზე არც ერთ ფუნდამენტურ ფაქტორს, რომელზეც შეიძლება ლარი რეაგირებდეს, არ მოუხდენია გავლენა. მოკლევადიანი რყევა გამოიწვია აჟიოტაჟმა და პანიკამ, აცხადებს აბაშიშვილი. მისივე თქმით, როგორც კი მოხდა ჩარევა, ლარმა დაიწყო წონასწორული მაჩვენებლისკენ სვლა. გიორგი აბაშიშვილმა ასევე აღნიშნა, რომ ასეთ დროს ძირითადად ზარალდებიან ფიზიკური პირები, რომლებიც არასათანადოდ არიან ინფორმირებულები, რაც შეეხება ტურისტულ სეზონს. აბაშიშვილის განცხადებით, სეზონს საფრთხე არ ემუქრება. არსებობს ძირითადში ოთხი ტიპის ფაქტორი, რომელიც ლარზე რეაგირებს. ეს არის წმინდა ექსპორტი, ეს არის ტურიზმი, ეს არის გადმორიცხობა, ეს არის ინვესტიცია. შეუძლებელი იყო, რომ რომელიმე სამ პერიოდში გავლენა ჰქონოდა. გამორიცხულია. მეტიც, ყველანაირი ტენდენცია ბოლო პერიოდის განმავლობაში მიდიოდა ლარის კურსის სიმყარე სტაბილიზაციის მიმართულებით. მოკლევადიანი პერიოდის რყევა ამ შემთხვევაში გამოიწვია წმინდა აჟიოტაჟმა და პანიკურმა ვითარებამ. ლარის კურსი მის წონასწორულ მდგომარეობას, როგორც ჩვენ ეკონომისტებს გვიყვარს თქვა, სხვა თანაბარ პირობებში დაუბრუნდება მომდევნო კვირის განმავლობაში. ჩემი გათვლით, კიდევ ერთხელ ემოციების გვერდზე გადაწევის შემდგომ, ამ სეზონს არაფერი არ დაემუქრება